ან საკუთრებულ პასუხებ გვევას გძნობთ თქვენ წინაშე კინა გამომდინარეო თქვენ ის ადამიანები ბრძანდებით ის ადამიანები ბრძანდებით ვისაც ჩვენ ფოთელები განდობ ჩვენ შვილებს ისეთ ასაკში როცა უწევთ მას ახალ გარემოში შესვლა ახალ ადამიანებთან თქვენც ასევე ძალიან დიდი პასუხისგებლობა ფოთელების წინაშე მე ბედნიერი ადამიანი ვარ რომ ეგეთი მასშტაბლებლები პედაგოგები ყავ ჩვენს შვილებს აქედან გამომდინარე მე ვიცი რაღაც პრობლემები არის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის ჩემი არჩევის შემთხვევაში რომ ყველანაირად თქვენ ხელი შეგიწყოთ გვერდში დაგიდგეთ მე მესმის თუ რას ნიშნავს მომავალი ქვეყნისთვის ჩვენი მომავალი ჩვენი შვილები არის ყველანაირად ხელი უნდა შეუწყოთ ჩვენ შვილებს ყველანაირი პირობები უნდა შევქმნათ იმისათვის რომ ჩვენი შვილები რა თქმა უნდა საუკეთესო გარემოში გაიზარდოს 9 წელი ჩვენი თაობა ამ რეალობაში ცხოვრობდა ამიტომ კიდევ ერთხელ ამისი ნახვა მე ვთვლი რომ ეს ფილმი რა თქმა უნდა მოზარდებმა არა მაგრამ ყველამ უნდა ნახოს იმიტომ რომ ეს არ არის უტოპიური ფილმი თქვენ იცით ეს ფილმი როგორ გაკეთდა ადამიანი რომელიც დღეს ხარს უჭერს იმ ხელისუფლებას რომლის ძირითადი მიზანი იყო ტერორი, ყვლელობა, სისხლის ყურა, შიშის დანადგურების მიზნით ახალგაზრდების ქუჩაში ჩაცხელვა, მხოლოდ იმიტომ, რომ შიში დაბუდებულიყო, მე ვთვლი რომ ის ამ დანაშაულის მონაწილეა. ყველა ჩვენ ერთი სამგებარი გვაქვს, ერთი გული გვაქვს, რომ რაც შეიძლება კარგი მომავალი აღუზარდოთ სამშობლოს ფონდს და საქართველოს. ჩვენ ამას ყველანაირად მივახწევთ. თუ ერთმანეთის გვერდით დავდგებით, ერთმანეთის სიყვარული გვეცოდინება, არ დაუბრუნდებით ძველ რეჟიმს, რეჟიმი რომელიც იყო აგებული სიცრუეზე, უზნეობაზე, დაჭერებზე, მკვლელობებზე, ადამიანების დახრჩობაზე, ზღვაში ჩაგდებაზე და ასე შემდეგ უამრავი რამ შეიძლება ჩამოთვალოთ. თქვენ უყურებთ ფილმს გოგა ხაინდრავას ფილმს, რომელიც რა თქმა უნდა დააგებულია მასალებზე, რომელიც ნამდვილად ხდებოდა და მე გული დამწყდა და ცრემლებიც კი წამომიდა, როდესაც მათი გამოსავალი, პატიმრების გამოსავალი მხოლოდ და მხოლოდ იყო სიკვდილი და ისინი სიკვდილს ნადრობდნენ. მათ უამრავ დედებს მოუკლეს შვილები, უამრავ შვილებს მოუკლეს დედები, მამები, დაიჭირეს, შეურაცხყვეს, გაუპატიურეს და ამისი დაბრუნება ნამდვილად არც ეს არ გვინდა და ეს შემზარავი ფაქტია. მე თქვენ პირობას გაძლევთ. ასეთი შრომისათვის მე თქვენ სიყვარულსა სითბოს გიწილადებთ. თქვენს გვერდით დავდგებით, შეუძლებელ შევძლებთ და ჩვენ წავალთ დემოკრატიის გზით და ჩვენ ადგილს დავიკავებთ მსოფლიო არენას. მე თქვენი მჯერა და მიგულეთ ყოველთვის თქვენს გვერდით და თქვენ უნდა იყოთ ჩემს გვერდით. ზან ის იყო უნდა და გავცნობოდი მათ და გამეგო მათი პრობლემები თუ რა პრობლემები იყო ამ სიტყვით ჩვენს ქალაქში. თუ რა ქალაქი მართლა არც ჩანდა ჩვენს რესპუბლიკის დონეზე ქალაქს რომელსაც ჰქონდა ადრე ძალიან დიდი წარმატებები ეს თვითონ იყო უჩინო და ერთა ჩვენ დიდი ვიცით ვიტყოდეთ რომ ეს გამოსწორებადი არ ეს აუცილებლად ხდება და პოტი ერთი საპატიო ადგილს დაიკავებს რესპუბლიკის მასშტაბით რომელიც ოდესღაც ფოს ჰქონდა და კიდეც ეკუთვნის ჩვენად ფაზის ქალაქის ძველი კოლხიდელები და ჩვენ ეს ვეკნება. თქვენი ინიციატივით მოხვედით? რა თქმა უნდა, ჩვენი ინიციატივით მოვედი. ბაღების თანამშრომლები ვარ. და რა ვიცი, ერთ-ერთი პრობლემა, ერთ-ერთი კიდე ძალიან დიდი პრობლემაა ბაღების პრობლემა ფოთში და მე ვფიქრობ საქართველოში. რა ვიცი, იმედი გვაქვს, რომ იქნება უკეთესობა. ვინ შეგატყობინათ ზოგადად ხო არ გახსოვთ? მე. ვინ შეგატყობინათ შეხვედრის შესახებ?